სულად დაასრულა საკომუნიკაციო კომპანიებმა თავიანთი სამუშაოები, ხვა ვიწყებთ საგზაო საფარის საბოლოო სამუშაოებს, ამის გამო მოხდება მცირედი შეფერხებები პეკინის გამზირის მიმართულებით, კერძოდ ხვალ 5 სექტემბრის დილის 8 საათიდან საღამოს 10 საათამდე სრულად იქნება შეზღუდული მოძრაობა ბულაჩაურის ქუჩიდან ცინცაძის ქუჩამდე, ყოფილი საბურთალოს ქუჩის მონაკვეთამდე, ხოლო 10 საათიდან, საღამოს 10 საათიდან, 6 სექტემბრის დილის 8 საათამდე სრულად იქნება შეზღუდული მანქანების მოძრაობა ცინცაძის ყოფილი საბურთალოს ქუჩიდან მინოტაძის ქუჩამდე. ეს ეხება ასევე სახლის კორპუსებიდან გამომავალ გზებსაც და მინდა მოსახლეობას თხოვნით მიმართო, რომ გაითვალისწინონ ეს ჩვენი თხოვნა და არ მოხდეს ეზოებიდან გამოსვლა პეკინის გზის მიმართულებით. ჩვენ გვინდა, რომ სრულად იყოს დაცული ტექნოლოგიური პროცესი და მოხდეს მთლიანად საგზაო საფარის მოწყობა. ეს სამუშაოები დასრულდება ზუსტად 24 საათის განმავლობაში, ხოლო ამის შემდგომ იქნება აღდგენილი მოძრაობა პეკინის გამზირზე. საგზაო საფარი დასრულებული იქნება 10 რიცხვამდე. მოგახსენებთ, რომ დარჩა 6 რიცხვიდან მხოლოდ დარჩენილი იქნება მიერთებები და ეს მცირედი შეზღუდვებით მოხდება, არ დაჭირდება გადაკეტვები. Და დაახლოებით 10 რიცხვისთვის სრულად იქნება საგზაო ნაწილი დარჩენილი. ხოლო 15 რიცხვისათვის უკვე ტროტუარებიანად, მთლიანად და კეთილმოწყობიანად იქნება დასრულებული.